Dobře. Čaj, ale to jsme chtěli. Jo. Já pojďu mám. Teď. A přijel to rád, když jsme კონსულტაცია გამარჯვების ფორმულაზე გრძელდება და დარწმუნებული ვარ, რომ გამარჯვების ფორმულა ამოქმედდება და ამ შემთხვევაში ალბათ ნინოს მზად არის, რომ აქტიურად დაუჭიროს მხარი სააკაშვილის ხელისუფლების დემონტაჟს. გამარჯვების ფორმულა საბოლოო ჯამში არის სააკაშვილის ხელისუფლების დემონტაჟისკენ გადადგმული ძალიან სერიოზული ნაბიჯი. ჩვენი მოვალეობაა, რომ ყველას დავანახოთ და უმთავრესად ოპოზიციას, რომ ჩვენ ძალას ვაგრძელებთ და გამარჯვებისთვის ვბრძოლობთ და მზათავართ იმისთვის, რომ დავდოთ ერთიანი გამარჯვების ფორმულა. ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ კალვადონი ნინო თავის პარტიასთან ერთად ამ პროცესების განზე არ დადგება. კონკრეტული საკითხები ჯერ პიროვნებების გარეშე უნდა შედგეს, თამაშის წესები უნდა განისაზღვროს და მერე უნდა გადავიდეთ კანდიდატურებზე, მათ შორის ალასანიას კანდიდატურაზე. შეიძლება ჩვენ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობას არ ვიღებთ. ჩვენთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ რეალურად მართლაც გადაიდგას ის ნაბიჯები, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლების რეალური ცვლილებისაკენ იქნება მიმართული. ვთვლი, რომ მნიშვნელოვანი იყო ეს კონსულტაციები და ვაფასებ ჩემი კოლეგა ოპოზიციონერების სურვილს, რომ ყველა პოლიტიკურ პარტიასთან ჰქონდეთ კონსულტაციები. კონკრეტულ კანდიდატურებთან დაკავშირებით საუბარი არ ყოფილა და ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენი პარტია კიდევ ერთხელ ვამბობ, არ იღებს მონაწილეობას არჩევნებში. თუ საუბარია ოპოზიციის ერთიან კანდიდატზე, ეს უნდა გადაწყდეს იმ პოლიტიკური პარტიების მონაწილეობით და კონსულტაციების შედეგად, რომლებიც არჩევნებში იღებენ მონაწილეობას. ჩვენ ამ პროცესში არ ჩავერევით.